ვაჟა-ფშაველა. ჩხიქთა ქორწილი. ეს ამბავი დიდ, შავ, დაბურულ ტყეში მოხდა, სოფლებსა და ქალაქებზე მოშორებით. ეს იყო ჩხიქთა ქორწილი. ჩხიკვი ზაქარა ჯვარს იტერდა ულამაზეს ქეთევანზე. მათ ჯვარს წერდა მრცხოვანი ჩხიკვი თომა. თომამ აღაპყრო თვალნი ზეცად და აკურთხა ზაქარა და ქეთევანი. უსურვა სიყვარული, ერთგულება და გამრავლება. ამის შემდეგ ორივეს თავზე ყვავილების გვირგვინი დაადგა. აქეთ-იქიდან გაისმა: ამინ, ამინ! ეს სტუმრად მოწვეულ ფხინველთა ხმა იყო. სტუმრები მრავალნი იყვნენ. ჩხიკვნი, ქერონები, წიპრიები, კოდალები, გვრიტნი, მტრედნი და სხვანი მრავალნი. საქეიფოდ მშვენიერი ადგილი ამოერჩიათ. ერთი ხშირყვავილიანი ბალახით დაფენილი და უზარმაზარი ხეებით დაჩრდილული ტაფობი. იქვე ანკარა წყაროც გამოდიოდა. სუფრა გრძელი იყო და ზედ ათასნაირი საჭმელი ელაგა: ჭიები, ბუზები, თესლი და ტყის სხვა ნობათი. ზაქარა და ქეთევანი ყვავილებით დაფენილ ტახტზე დასვეს. გაიმართა დიდი ჭამა-სმა. კახური ლალისფერი ღვინო წყალივით მოდიოდა სუფრაზე. ყველამ ადღეგრძელა სიძე და პატარძალი და ძღვენიც მიართვა. იქვე კოდალა იჯდა ფუღუროში და მრავალჟამიერი დაიძახა. ფრინველებმა უთხრეს: ღვინო დალიეო. კოდალამ უპასუხა: ჯერ ერთი მსუქანი ჭია უნდა გამოვთხაროო. კარგა ხანს ჩიჩ ქნახე. ბოლოს გამოათრია ჭია და მიართვა ზაქარასა და ქეთევანს. ამის შემდეგ თავადაც დალია ღვინო. ყვავილმა სუფრული დაიწყო. აქეთ-იქიდან ბანი მისცეს და სიმღერა ისე გაძლიერდა, რომ ტყეს ჭახჭახი გაჰქონდა. ამ დროს ახლოს ერთ თაგუნიას ჰქონდა სორო. ხმაურზე გამოიხედა და დიდხანს უყურებდა ფრინველთა ქეიფს. ბოლოს ვეღარ მოითმინა. მივიდა სუფრასთან და პირდაპირ სიძე-პატარძლის წინ ჩამოჯდა. ფრინველებმა მიესალმნენ და ღვინო მიართვეს, მაგრამ თაგვმა უარი თქვა: ღვინოს არ ვსვამო. თუმცა ფრინველებმა არ შეეშნენ. თამადამ ბრძანა, აუცილებლად უნდა დაელია სადღეგრძელო. კოდალამ თაგუნიას კისერში ხელი სტაცა, პირთან მიუტანა ღვინით სავსე ჯიხვი და ძალით დაალევინა. თაგუნამ ძლივს გადაყლაპა რამდენიმე ყლუპი, თან წრუწუნებდა, რომ არ ესიამოვნა, მაგრამ ბოლოს მაინც შესძახა. გაუმარჯოს ზაქარასა და ქეთევანს. ამის შემდეგ მალე მოედო ღვინო, გამხიარულდა, სიმღერა დაიწყო, მერე ცეკვაც. კაჭკაჭიც აჰყვა, სტუმრები სიცილით იხოცებოდნენ. ბოლოს დაღლილი იქვე დაწვა. სუფრაზე ბულბული იჯდა, იგი არ მღეროდა. ფრინველებმა სთხოვეს სიმღერა. ბოლოს დათანხმდა და დაიწყო გალობა. დიდება შენ და ცათამბღრობელო დიდება შენ და ბუნების ძალო დიდება მეფე გვირგვინოსანო და გადღეგრძელოს შენც პატარძალო სიყვარულისა სწავს წნავ გვირგვინსა სათნოებითა მოვქარგავ გარსა არ დავინანებ ყველას შიგ ჩავქსო თუ ქვეხნად რას მე კი ვპოვებ გარგსა და წრფელის გულით გამეტებულსა იმას დაგადგამთ ქალვაჯო თავსა. სიყვარულია თვით ჩემი გული სხვისაც თუ ვნახე მომიდებს ალსა დღეს თქვენი ტრფობა უდიდესია და მითიფთრობს ჩვენს გულსა და თვალსა. ლა რა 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 რა. თვალსა. ყველანი ჩუმად უსმენდნენ. შორ ახლოს ხარი რემი იდგა და ბულბულის სიმღერას უსმენდა. სიმღერამ ნაღველი აღუძრა. ცრემლი მოერია და ტყეში გაუჩინარდა. ამ დროს ცაში არწივი გამოჩნდა. გაისმა ხმა. მეფე მობრძანდებაო! ჩხიკვი თომა მივიდა არწივთან და ქორწილში მიიწვია. არწივმა თანხმობა განაცხადა და სუფრასთან დასვეს. ყველანი ფხეხზე იდგნენ. არწივმა ნება დართო დასხდომოდნენ. მიართვეს ღვინო. არწივი სვამდა და საგმირო სიმღერაც შემოსძახა. ფრინველნი მაინც ვერ მხიარულობდნენ. შიშით იყვნენ შექვთობილნი. ბოლოს ისევ თაგუნამ გაბედა ცეკვა. ისე გაცხარდა, რომ არწივსაც გადაახდა თავზე. არწივმა შეხედა მკაცრად. ამის შემდეგ თაგუნა ავად გახდა და იქვე ხის ძირას დაძვა. ამასობაში კოდალა გათამამდა და არწივს უთხრა: შენ მეფობა ვინ მოგცა? ფრინველებმა კოდალა შეიპყრეს, ნისკარტში წბილა გაუყარეს და ხეზე მიაქრეს. ამ დროს მელა მოპარვით მიუახლოვდა ქორწილს. დიდხანს უთვალთვალა ტყის პირიდან და ფიქრობდა: ჯერ კარგად დათვრებიან, მაშინაა ჩემი დროცო. ის ელოდა ხელსაყრელ მომენტს, რომ სიძე პატარძალს დასხმოდა თავს, მაგრამ დროზე შეამჩნიეს. ატხდა ხმაო. ფრინველები გაიფანტნენ. ზოგი ხეებზე შესხდა, ზოგი მაღლა აფრინდა. არწივი თავს დაესხა მელას, კლანჭებით აიყვანა და წყალში გადააგდო. არწივმა კოდალა გაათავისუფლა და უთხრა: ეგ მიქარვა მიპატიებია, რადგანაც ნასვამი იყავი და მერე აღარ გაბედო, თორემ ვაი შენს ტყავსო. შემდეგ თვითონაც აფრინდა ცაში. ზაქარა და ქეთევანი კი უღრან ტყეში მიეფარნენ. ერთმანეთის გვერდით დასხდნენ ერთ წიფლის ტოტზე და იქ გაატარეს დღე და საღამო. ასე დასრულდა ჩხიკვთა ქორწილი. გამოიწერეთ არხი მეტი ზღაპრული სამყაროსთვის და გაააქტიურეთ ზარის ღილაკი.